მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის პოლიტიკის ეკოს შემდეგი ეპიზოდი და დღეს ჩვენ შევეცდებით შევაფასოთ გასული ზაფხულის პოლიტიკური მოვლენები და დავინახოთ ის გეოპოლიტიკური მნიშვნელოვანი პროცესები, რომელიც ამ მოვლენების მიღმა იმალება. მთავარი ამბავი, რომელიც წელს ზაფხულში მოხდა, ეს იყო ტრამპისა და პუტინის შეხვედრა ალიასკაზე, რამაც არა მარტო მსოფლიო პოლიტიკაში, არამედ ჩვენს ადგილობრივ საზოგადოებაში მნიშვნელოვანი მithქმა-მოთქმები გამოიწვია. ჩვენი ბაბლის ისტერიული გამოვლენებაც კი ვნახეთ, თუ როგორ ართმევს ომის ტერორის ხელს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. ეს ისტერიული ბაბლის რიტორიკა არ არის ახალი და თქვენ კარგად გახსოვთ, როგორ ამკობდა გვარამია თავის ეთერში ტრამპს, რომ ის არის პუტინის მონა და ასე შემდეგ, საუბარია მისი პირველი პრეზიდენტობის ვადის ამოწურვის შემდგომ პერიოდზე. ამერიკის შეერთებული შტატები ამბობს უკვე იმას, რომ გაკოტრებული ოლიგარქის პრეზიდენტად არჩევა არ იყო ყველაზე კარგი ნაწილი ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიის. და ტრამპს, რომელიც უკვე საერთაშორისო მასხარის რანგშია მთელი მსოფლიოს მასშტაბით და რომელსაც ამერიკული სოციალური ქსელი ტვიტერიც კი უბლოკავს ტვიტებს, აი ამ ტრამპს, რომელიც დღემდე თავს აცხადებს პრეზიდენტად, ამ ტრამპის ადმინისტრაცია და მისი ნასყლეტები არის ის, რაც ხდება საქართველოში და არის ის, რაც ხდებოდა ყირგიზეთში. და სამწუხარო ის არის, რომ ბაბლის ეს პროპაგანდისტული ბურუსი საზოგადოების ნაწილისთვის მიმზიდველი აღმოჩნდა და დავინახეთ ის, რომ გამოუჩნდნენ მხარდამჭერები, მოკლედ აი ამ აზრს, რომ თითქოს რაღაცნაირად ტრამპი რუსული პოლიტიკურ რიტორიკას ატარებს, თუმცა ეს სხვადასხვა მონაკვეთებში სხვადასხვანაირად ჩანს ხოლმე, თუ მაგალითად შეერთებული შტატები უკრაინას დახმარების ახალ პაკეტს დაუმტკიცებს, მაშინ ისტერია ტყდება, რომ რუსეთი ომში მარცხდება და აი დღე-დღეზე დაელოდეთ და ხოლმე თუ ესეთი რაღაც შემთხვევაა, როდესაც ან პუტინს მეგობრულად მოიხსენიებს, ან მასთან პოლიტიკურ კავშირზე ისაუბრებს ტრამპი, მაშინ შეფარვით მაინც ისე ძველ რიტორიკაზე გადადიან. ამას იმიტომ ვახსენებ, რომ ესეთი ისტერიული და პროპაგანდით შემოსხმული რიტორიკა საბოლოო ჯამში დამუპელია ჩვენი ქვეყნისთვის. რა თქმა უნდა, ამას არ იზიარებს ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილი, მაგრამ ეს რაღაცნაირად ეს ისტერიკა, რომელიც გადმოდის ხოლმე მე ეთერებში და პოლიტიკურ კომუნიკაციებში იშლება, არასწორად წარმოაჩენს საერთაშორისო პოლიტიკას და თუ ჩვენ ისევ რაღაცნაირად აი ამ არასწორი პოლიტიკური სპექტრით შევხედავთ მოვლენებს, გამოვიტანთ სრულ დასკვნებს, რაც საბოლოო ჯამში არ მოგცემს ხელს იმაში, რომ სწორი პოლიტიკური ნაბიჯები გადავდგათ საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენი ქვეყნის პოზიციონირების მიზნით. გარდა ამისა, ჩვენ სანამ უშუალოდ ამ გეოპოლიტიკურ პროცესების ანალიზზე გადავალთ, მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე, თუ როგორ ესე ვთქვათ, თბილად შეხვდნენ დონალდ ტრამპი და პუტინი ერთმანეთს და შეგვიძლია გადავხედოთ ისტორიას, რომ მეორდება მეგობრებო ეს ისტორია ყოველთვის, დიდი იმპერიები ყოველთვის ცდილობენ რაღაცა ომის შემდგომ დაზავებას. და ამაში ახალი არაფერია საერთოდ, უბრალოდ ჩვენ მივეჩვიეთ იმას, რომ რაღაცნაირად ვიზრდებოდით, განსაკუთრებით შეევითაობა იზრდებოდა იმ იდეა ფიქსად იქცა დასავლეთი და დასავლური ღირებულებები და რაღაცნაირად ჩვენი სურვილი იყო ის ყოველ შემთხვევაში, რომ გვენახა როგორ მოერეოდა კეთილს ბოროტი. თუმცა პოლიტიკა ესე არ არის და აუცილებელია რომ გამოფხიზდე და გამოვიდეთ ამ ბურუსიდან. მოკლედ, რა შედეგები მოიტანა ტრამპისა და პუტინის აი ამ შეხვედრამ? საინტერესო იყო ის, რომ გავრცელდა ეგრეთ წოდებული რუკა, რომელზედაც პუტინი თანახმა იყო თუ აი ამ რუკის და სხვა მას რუკის მიღმა კიდე სხვა პირობების არსებობის შემთხვევაში თანახმა იყო ცეცხლის შეწყვეტაზე და გრძელებადი ამ მშვიდობის ჩამოყალიბებაზე. რუკის მიხედვით უკრაინის აღმოსავლეთ ტერიტორია რაღაცნაირად რჩებოდა რუსული გავლენის ქვეშ, ხოლო დასავლეთი უკრაინა რჩებოდა უკრაინის სუვერენიტეტის ქვეშ და შემდეგ უკვე ევროპელმა ლიდერებმა დაიწყეს საუბარი, რომ სწორედ ამ დასავლეთ უკრაინაში შეეცდებოდნენ უკრაინის უსაფრთხოების გარანტიების შექმნას. ამის შემდგომ შევნახეთ შეხვედრა უკვე ოვალურ კაბინეტში, როდესაც ევროპელი ლიდერები და ზელენსკი ეწვიან ტრამპს.
როგორ ესე იგი მენტორულად ისხდნენ შემოკრებილები იყვნენ ტრამპის ირგვლივ ეს ევროპელი ლიდერები და ძირითადად საუბარი იყო იმაზე თუ რა პირობები შეთავაზა პუტინმა და დასავლეთს უკრაინაში მშვიდობის სანაცვლოდ. ამის შემდგომ ევროპაში ცოტა შეიცვალა პოლიტიკური ამინდი. მაგალითად ჩვენ აი ამ აგვისტოს თვეში გავრცელდა ინფორმაცია, რომ იტალიაში დააკავეს უკრაინელი წარმოშობის ადამიანი, რომელსაც ედავებიან ჩრდილოეთ ნაკადის Nord Stream-ის გაზის მილსადენის აფეთქებას. გარკვეულწილად ეს ტერორისტული აქტია თავისი შინაარსით და ჯერ რიტორიკა არ გაშლილა ისე რომ ამ აქტის უკან უკრაინა დგას, თუმცა ის რომ დაკავებული პირი უკრაინელია ეთნიკურად რაღაცნაირად მინიშნებასავითაა, იმიტომ რომ ესეთი ამბები საინფორმაციო ველზე პოლიტიკური ქვეტექსტების გარეშე არ ვრცელდება ხოლმე. ჩვენ ასევე ვნახეთ გერმანიის კანცლერის განცხადება, მერცის განცხადება, რომ 2034 წლამდე უკრაინა ევროკავშირში ვერ შევა და ეს არის ევროკავშირის შიდა პოლიტიკური მოვლენებიდან გამომდინარე. გარდა ამისა, სახელმწიფო მდივანბას განაცხადა, რომ ამერიკის სახელმწიფო მდივანბას განაცხადა, რომ ამერიკა დაიღალა უკრაინის ომის დაფინანსებით. მოკლედ, რიტორიკა შეცვლილია. პარალელურად ამისა, მაინც ცდილობენ ევროპელები რაღაცნაირად მაგალითად ბრიტანეთმა გამოუყო ახალი დახმარების პაკეტი უკრაინას, იქ მაკრონი ცდილობს რომ რაღაცნაირად ევროპული კოალიციის ლიდერად წარმოაჩინოს საკუთარი თავი და ღიად ისაუბრა რომ ევროპული სახელმწიფოები და ევროკავშირი მზად არის სამხედრო კონტინგენტიც კი განათავსოს უკრაინის ტერიტორიაზე, ოღონდ ეს არ არის მიმართული რუსეთთან ომის წინააღმდეგ, არამედ ეს კონტინგენტმა უნდა უზრუნველყოს უკრაინის უსაფრთხოება. ესეთი რიტორიკა არ არის ახალი და ჩვენ უყურებთ ლაივში როგორ ვითარდება ომი უკრაინაში. გარდა ამისა, ამაზე მახსენდება კიდევ მე-20 საუკუნის მიწურულს ცნობილი ხელშეკრულება, როდესაც ბრიტანეთმა, ამერიკამ და რუსეთმა უკრაინაში ატომური ქობინების სანაცვლოდ აღუთქვეს მას ტერიტორიული მთლიანობის გარანტია და შემდეგ როგორ დაიცვეს ეს ამას უყურებთ კიდევაც. რომ ახალი მსოფლიო გადანაწილების პერსპექტივაში უკრაინა სავარაუდოდ უნდა დაიშალოს, საუბარი ამისკენ მიდის. სხვათა შორის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც არაემოციურად უყურებდა ამ პროცესებს, მიგვანიშნებდა იმისკენ, რომ საბოლოო ჯამში აქეთკენ წავიდოდა საქმე, იმიტომ რომ ამას სხვა გეოპოლიტიკური მიზეზების გააჩნია. თუმცა საქართველოში და მსოფლიოში აქტუალური აზრი იმისა, რომ დონალდ ტრამპის ფიგურა ეს არის რაღაცნაირად კონტექსტიდან ამოვარდნილი ფიგურა და უკავშირდება იმას, რომ რუსეთისთან წინააღმდეგობრიობის პოლიტიკა, რომელიც წინა ადმინისტრაციას ქონდა, სწორედ ეს არის რაღაცნაირად ამერიკული კურსი, თუმცა ჩემი აზრით და ბევრი სხვა ადამიანების აზრით ეს კონტექსტიდან ამოვარდნილი ფიგურა კი არა, არამედ ამის უკან დგას გეოპოლიტიკური ჩვეულებრივი რეალობა, მოცემულობა, რომელიც კარნახობს ხოლმე იმპერიებსაც და მათ შორის პატარა სახელმწიფოებს თუ როგორ უნდა იმოქმედონ საერთაშორისო პოლიტიკურ სივრცეში და სწორედ ეს უნდა იყოს მიზეზი იმისა, რომ შეიცვალა რიტორიკა. ჩვენ აქამდეც ვნახეთ ოვალურ კაბინეტში ზელენსკი და ტრამპის დაპირისპირება და მე ვფიქრობდი მაშინ და ვფიქრობ ეხლაც, რომ ამას უნდა გამოეფხიზლებინა ჩვენი ბაბლის ნაწილი. იდეაფიქსად ქცეული დასავლეთის უმთავრესი ინტერესი არა ის არის, მეგობრებო, რაც ჩვენ გვინდა ან რაღაცნაირად ჩვენ გვასწავლეს, რომ ესე უნდა გვინდოდეს. არამედ ის არის, რაც მათ ეროვნულ ინტერესებს ადგება. და ეს ეროვნული ინტერესები რა შეიძლება იყოს, ამას ვეცდები, რომ ამ გადაცემაში ნათლად წარმოვაშინო და გავშალოთ. სანამ გეოპოლიტიკურ პროცესებს დავინახავთ აი ამ ალიასკის შეხვედრის მიღმა, ჩვენ უნდა გავამოხვილოთ ყურადღება ჩინეთის აი ამ ბოლო დროიდელ შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტზე, სადაც სოფლიო ლიდერები შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრი ქვეყნების ლიდერები შეიკრიბნენ და გარდა ამისა ჩვენ ვიხილეთ ძალიან მასშტაბური სამხედრო აღლუმი, რამაც მთელ სოფლიოში რაღაცნაირი, ესე იგი, მითქმა-მოთქმა გამოიწვია. დაიწყეს საუბრები შეიარაღებაზე, დაიწყეს საუბრები მის ტექნიკურ მახასიათებლებზე, რაც ეს აი ამ ფორიაქს თავისი პოლიტიკური მიზეზები გააჩნია. სოფლიომ დაინახა
ახალი იმპერიის რეალური მისი სამხედრო პოტენციალის დაბადება და შეიძლება თქვათ, რომ რაღაცნაირად შიშის ელფერი გადაკრა დანარჩენ მსოფლიოს. რატო არის ეს სამიტი და სამხედრო აღლუმი მნიშვნელოვანი? თუ სამხედრო ტექნიკის მახასიათებლებზე გადავალთ, საინტერესო იყო ის, რომ ჩინეთმა წარმოადგინა ეგრეთ წოდებული ბირთვული ტრიადის ქვედანაყოფები, რაც ნიშნავს იმას, რომ მან ხაზი გაუსვა, რომ მას აქვს ულტრათანამედროვე იარაღი ბირთვული პოტენციალის მქონე როგორც ხმელეთის მიმართულებით, ასევე საჰაერო, ასევე წყალქვეშა მიმართულებით, ასევე ნახეთ ჩვენ თანამედროვე დრონები, ნახეთ ჩვენ ლაზერული იარაღი და სამხედრო ექსპერტები ცდილობენ ამოიცნონ მათი რეალური მახასიათებლები და მოკლედ საკმაოდ შეაშფოთა, ასე რომ ვთქვათ, დასავლეთი რეაქციები და გამომდინარე, რასაც ვუყურებთ ჩინურმა სამხედრო აღლუმმა და იმ პოლიტიკურმა გზავნილებმა, რაც აი ამ აღლუმს თან სდევდა. ჩვენ ვნახეთ სი ძინპინის ეს მესიჯები, რომ სი ძინპინმა განაცხადა, რომ თანამედროვე სამყარომ დროა გაიღვიძოს მულტიკულტურალურ პოლიტიკურ სივრცეში, სადაც პოლუსი არ არის მხოლოდ ერთი შეერთებული შტატები, არამედ არსებობს რამდენიმე პოლუსი. ამის გარდა ჩვენ ვიხილეთ შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრი ქვეყნების ასე იგი პოლიტიკური თანხმობის სურათი, სადაც რუსეთის ფედერაცია, ინდოეთი და ჩინეთის ლიდერები საკმაოდ თბილად ერთმანეთთან საუბრობდნენ. ეს არ იყო მხოლოდ რაღაცნაირად დაჭერილი კადრი, თითქოს არ იცოდნენ, რომ მას უღებდნენ, ეს იყო ჩვეულებრივი პოლიტიკური მესიჯი, რომ იქნება ახალი პოლიტიკური პოლუსი, ეს არის ეგრეთ წოდებული გლობალური სამხრეთი, რაზეც თვითონ ინდოეთის პრემიერმაც გაამახვილა ყურადღება და ამ ინდოეთის ამ ვიზიტს წინ უსწრებდა მნიშვნელოვანი მოლაპარაკებები ჩინეთსა და ინდოეთს შორის. წარმოიდგინეთ 7 წელი არ იყო ინდოეთის პრემიერი ჩინეთში ოფიციალური ვიზიტით ნამყოფი და ეს ახალი ესე იგი თანამშრომლობა და დღევანდელობაში არსებული ეს ვიზიტები მეტყველებს იმას, რომ დაიწყო ჩინეთისა და ინდოეთის დაახლოება. ჩვენი წინა ეპიზოდი თუ თქვენ გაქვთ ნანახი აუცილებლად, თუ არ გაქვთ ნანახი აუცილებლად უნდა ნახოთ ინდოეთის გეოპოლიტიკური ფუნქციაზე, სადაც ინდოეთის დასავლეთმა და არა თვითონ დასავლეთმა მიანიჭა რაღაცნაირად ესეთი გეოპოლიტიკური ფუნქცია, რომ ის უნდა იყოს ჩინეთის შემკავებელი პოლიტიკური სივრცე. რადგანაც ჩინეთთან პოლიტიკური დაძაბულობა, როგორც ჩანს, გარდაუვალი იყო მათთვის, შესაბამისად, აი ამ დომინანტური ძალის, აღმავალი დომინანტური ძალის შემკავებელ გეოპოლიტიკურ სივრცეთ იქნა მიჩნეული ინდოეთი დასავლეთის მიერ, თუმცა ეს პოლიტიკური სტატუსი იცვლება თანამედროვე სამყაროში. ამასთან უსწრებდა კიდევ განსაკუთრებით რაც მნიშვნელოვანია, თან უსწრებდა ინდოეთ-ტრამპის ტარიფების ეგრეთ წოდებული დაპირისპირება. რაზეც საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ დაახლოებისა და დათმობების მაგივრად ინდოეთი პირიქით დაუახლოვდა ჩინეთს და უარი თქვა შეერთებული შტატების წინადადებაზე. ის აგრძელებს მოკლედ ამ ტარიფების ომში და სანქციების პირობებში არსებობას და პირიქით უფრო მეტად აძლიერებს გლობალური სამხრეთს, BRICS და მოკლედ ალტერნატიულ დასავლეთის ალტერნატიულ პოლიტიკურ სივრცეს. რატო არის მნიშვნელოვანი კიდევ აი ამ შეხვედრებში რუსეთის ფედერაციის მონაწილეობა? ასევე მნიშვნელოვანია თქვენ ნახოთ ჩვენი წინა ეპიზოდი რუსეთის გეოპოლიტიკურ დაბადებაზე, სადაც რუსების ახმაზე ვსაუბრობთ გეოპოლიტიკურ ფუნქციასთან მიმართებით, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი რაღაცნაირად ცდილობდა ყოფილიყო ევრაზიული კონტინენტური ძალა და ცალკე დამოუკიდებელი პოლუსი, თანამედროვე რუსეთი ოდნავ შეიცვალა ამ მიმართულებით და კი არ ცდილობს, რომ მაგალითად როგორც საბჭოთა კავშირმა ჩამოაყალიბა დამოუკიდებელი ალტერნატიული პოლუსი დასავლეთისა, არამედ ცდილობს იყოს რაღაცა საერთაშორისო ძლიერი თანამეგობრობის წევრი, რომელიც მიმართული იქნება პირველ რიგში დასავლური დომინაციის წინააღმდეგ და დასავლური ჰეგემონიის წინააღმდეგ. ეს არის, ანუ ეს კავშირი არის ამ შემთხვევაში ჩინეთი, რუსეთი, უკვე ინდოეთი და სხვადასხვა შორის ტრამპმა განაცხადა აი ამ ვიზიტის კადრები გააზიარა თავის სოციალურ ქსელში და თქვა, რომ ჩვენ დავკარგეთ ინდოეთი და რუსეთი და წარმატებულ თანამშრომლობას ვუსურვებთ მათო ამერიკის წინააღმდეგო დაახლოებით ესეთი რაღაცა ირონიული ფრაზა წარმოთქვა. მოკლედ აი ამ ალტერნატიულ პოლიტიკურ პოლუსში არიან გაერთიანებულები მეტნაკლებად როგორც ინდოეთი, ჩინეთი და რუსეთი, ასევე ლათინო ამერიკიდან ბრაზილია, რომელიც უდიდესი
რესურსების მატარებელია და ქმნიან ერთგვარ გარდა ამის არიან სხვა ქვეყნებით, მათ შორის ირანი, ეგვიპტე და ასე შემდეგ, თუმცა ეს ქვეყნები აყალიბებენ ისეთ მნიშვნელოვან პოლიტიკურ სივრცეს და ალტერნატივებს, რაც საბოლოო ჯამში დასავლურ ჰეგემონიას კითხვის ნიშნის ქვეშ სვამს. მნიშვნელოვანი ის, რომ ჩვენ წინა ეპიზოდში ვისაუბრეთ გეოპოლიტიკურ თეორიებზე და სადაც საუბარი იყო იმაზე, თუ რაოდენ კატასტროფის ტოლფას იქნებოდა შეერთებული შტატებისათვის რუსეთის დაახლოება ინდოეთსა და ჩინეთზე. ამაზე საუბრობს თავის წიგნში ბზეჟინსკის თით საჭადრაკო დაფაში, სადაც პირდაპირ მიუთითებს იმას, რომ არ უნდა დაუშვას შეერთებულმა შტატებმა ამ ქვეყნების კავშირი. სწორედ აი ამ თეორიიდან გამომდინარეობდა ისიც, რომ 70-იან წლებში საბჭოთა ბლოკის წევრების კოალიციიდან ჰენრი კისინჯერის აქტიური მონაწილეობით ჩინეთი ამოაგდეს და დაიწყო ჩინეთმა რაღაცნაირი თანამშრომლობა დასავლეთთან, თუმცა დღეს ისევ თავიდან ხდება აი ამ ევრაზიული ღერძის ფორმირება და ამ ღერძს დაემატა ინდოეთის, თუ აქამდე ინდოეთი მეტნაკლებად მაქსიმალურად ცდილობდა, რომ ნეიტრალური მოთამაშე ყოფილიყო და გეოპოლიტიკური ბალანსი დაეცვა, დღეს უკვე თანამედროვე სამყაროში ინდოეთმა პირიქით უფრო უახლოვდება ამ ღერძს და აძლიერებს მის მნიშვნელობას. საინტერესო რამე თქვა ამერიკის თავდაცვის მდივანმა, ეხლა უკვე ომის მდივანმა, იმიტომ რომ ტრამპმა გადააკეთა ეს უწყება, მოკლედ და ყურადღება გაამახვილა იმაზე, რომ ესე იგი სამხედრო პოტენციალის მნიშვნელობა და სამხედრო ძალის არსებობის მნიშვნელობა არა მარტო თავდაცვითი ესე იგი ფუნქციის მატარებელი უნდა იყოს, არამედ იმან უნდა აწარმოოს ეროვნული მნიშვნელობის მქონე ომებიც და სწორედ ამიტომაც დაუბრუნა ესე წოდება ძველი სახელწოდება ომის მინისტრისა. მოკლედ ამ ადამიანმა ესეთი განცხადება გააკეთა, რომ ბაიდენის ადმინისტრაციის უაჭრო პოლიტიკამ საუბარია უკრაინის ომზე გამოიწვია რუსეთის დაახლოება ჩინეთთან და მივიღეთ ჩვენ რაღაცნაირად ძალიან რთული პოლიტიკური მოცემულობა. რატო არის უკრაინასთან აი ეს ომი აღქმული რუსეთ-ჩინეთის დაახლოების ხელშემწყობ ფაქტორად, იმიტომ რომ დასავლეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების აქტიურმა ჩართულობამ გამოიწვია ის, რომ და სანქციების დიდმა პაკეტმა გამოიწვია ის, რომ რუსეთის ეკონომიკა მეტად დაუახლოვდა ჩინეთს, ჩინეთმა ამ პროცესით ისარგებლა, რა თქმა უნდა, ის კი არა დღესაც ეს აღლომი ჩატარდა სიძიპინმა პირდაპირ განაცხადა, რომ ჩვენ არ უნდა დაუშვათ, საუბარია ჩვენ ამ შემთხვევაში შანხაის ორგანიზაციის წევრებზე, არ უნდა დაუშვათ ამ ომში უკრაინის პირიქით არ უნდა დაუშვათ ამ ომში რუსეთის დამარცხება და მაქსიმალურად ვეცდებით, მოკლედ აი ამ მათი მხარდაჭერის გაგრძელებასო. შესაბამისად, უკრაინის ომიდან გამომდინარე, რუსეთი მეტად დაუახლოვდა სამხრეთულ პოლუსს, ინდოეთსა და ჩინეთს. სწორედ ამ დაახლოების გამო მოხდა კიდევ ერთი კონფლიქტი ინდოეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატების შორის, რადგან ტრამპი ცდილობდა, რომ ინდოეთის ზეწოლა მოეხდინა, შეეწყვიტა რუსული ნავთობის და ენერგორესურსების შესყიდვა. თუმცა ინდოეთმა უარი განაცხადა, რადგანაც მისი ეკონომიკისთვის რუსულ ენერგორესურსებს განაცხადი მნიშვნელობა გააჩნია. იგივე კონტექსტში იყო ახალი დაპირისპირება ევროპელებთან, როდესაც ევროკავშირის ევროკომისიის პრეზიდენტს ურსულა ფონ დერ ლაიენსა და სხვა ბაღაჩინოსნებს ტრამპმა შეუთვალა საყვედური, რომ უნდა შეწყვიტონ მათ რუსული ნავთობის და ენერგორესურსების შეძენა და ამით პირიქით უკრაინის ომში რუსეთის დაფინანსება, როგორი პარადოქსული მესიჯია ჩვენი ბაბლისთვის და ასევე ზოგადად ამ საერთაშორისო პოლიტიკური ლიბერალური პოლიტიკური რიტორიკისთვის, რომ ფონ დერ ლაიენს აბრალებენ რუსეთის დაფინანსებას უკრაინის ომში. თუმცა იმათმა განაცხადეს, რომ ეს ჩვენ არ ყიდულობთო, ესე იგი რუსულ ენერგორესურსებსო, ამას აკეთებს სლოვაკეთი და უნგრეთიო, თუმცა სწორედ ინდოეთის გავლით ევროკავშირი ყიდულობს და ევროპა ყიდულობს რუსულ გაზს უფრო მეტად ძვირად, ვიდრე აქამდე აკეთებდა. და მოკლედ აი ამ ენერგო დავებიდან გამომდინარე, ინდოეთი კიდევ უფრო მეტად დაუახლოვდა სამხრეთს, უარი განაცხადა ტარიფებზეც, უარი განაცხადა რუსეთისთან ვაჭრობის შეწყვეტაზე და საბოლოო ჯამში მიიღო შეერთებულმა შტატებმა სამხრეთული ღერძის, ევრაზიული სამხრეთული ღერძის ჩამოყალიბება.
უბრალოდ გეოპოლიტიკური რეალობა და თეორიები, რომელიც აქამდე იქმნებოდა წინასწარმეტყველებდა და ამას და ეს პროცესი მოხდებოდა ადრე თუ გვიანად და შეერთებული შტატების თავარი როლი უნდა ყოფილიყო, რომ ამ პროცესს ხელი შეეშალა. მაგრამ მივიღეთ ის, რომ ყველაფერი გავითარდა პირიქით. მაგალითად, აი ამ ალიასკის ვიზიტზე არის საუბრები და ესე იგი პოლიტიკური რო თქვა კონსპირაციული თეორიები, რომ რუსეთსა და შეერთებულ შტატებს შორის ალიასკის ვიზიტით დაიწყო თავარი პოლიტიკური მოლაპარაკება და ეს არ არის მხოლოდ უკრაინის ომის შეწყვეტა, არამედ ის, რომ რაღაცნაირად რუსეთი დააბრუნონ ძველ გეოპოლიტიკურ თამაშში. რუსეთის ძველ გეოპოლიტიკურ თამაშში დაბრუნება ნიშნავს ის, რომ ევროპული უსაფრთხოების ინფრასტრუქტურა საუკუნეების მანძილზე ყალიბდებოდა რამოდენიმე ქვეყნებს შორის ურთიერთობით. ეს იყო საფრანგეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი და რა თქმა უნდა რუსეთი. ანუ რუსეთი ყოველთვის განუყოფელი ნაწილი ევროპული პოლიტიკისა. და ცდელობა იმისა, რომ რუსეთი დააბრუნონ ამ ძველ გეოპოლიტიკურ ფუნქციაში, ეს ცდელობა არის ისტორიაში უკვე განხორციელებული პოლიტიკური მანევრი, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ, როცა ჩინეთი ამოაგდეს საბჭოთა კავშირის რაღაც გეოპოლიტიკური თანამშრომლობის ბლოკიდან, დაახლოებით იგივე ცდელობა შეიძლება მივიჩნიოთ დღევანდელი რუსეთ-ამერიკის ურთიერთობების ამერიკული გადმოსახედი, რომ რაღაცნაირად რუსეთი მოაშორონ ამ სამხრეთულ გეოპოლიტიკურ ღერძს. თუმცა, რა თქმა უნდა, პუტინს თავისი მოთხოვნები აქვს და სწორედ აი ამ რაღაცა პოლიტიკური ვაჭრობის კონკრეტული საგანი, მნიშვნელოვანი, მაგრამ მაინც პოლიტიკური ობიექტია და საგანი იქცა უკრაინა ბევრის სამწუხაროდ, ხო? იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ჩვენს ქვეყანაში და სოფლიოშიც რაღაცნაირად სხვა ინერციითა და მოიმედეობით უყურებდა ამ პროცესს, თუმცა რეალობა ესაა და როდესაც ამაზე ხალხი საუბრობს, იმის მაგივრად რომ რაღაცნაირად პოლემიკაში შემოვიდნენ ან თავიანთ თავში კითხვის ნიშანი დასვან და გადაიაზრონ, რამდენად არის აი ამ საუბარში, ამ ანალიზში რაღაცა სიმართლის მარცვალი, მიუხედავად ამის გარდა ყველაფერს აკეთებენ, პირიქით შეტევაზე გადმოდიან და შენ ხარ რუსეთუმე, როდესაც ალიასკაში ამერიკის პრეზიდენტი ხელს ართმევს, როგორც თქვენ ამბობთ, ომის ტერორის ხელს და ინაწილებენ სამყაროს. მოკლედ, ეს არის სწორედ ახალი გეოპოლიტიკური რეალობა, ეს არის ახალი მსოფლიო წესრიგი, რომელიც მიმართულია მრავალპოლუსიანი სამყაროს ჩამოყალიბებისაკენ. այդ მხარეზე არის სამხრეთული ღერძი, გლობალური სამხრეთი, მეორე მხარეს არის ამ შემთხვევაში დასავლეთი და მათი პოლიტიკური ვაჭრობის პროცესს უყურებთ ჩვენ დღეს ლაივში. და ამ პროცესებში ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეიძინა რეგიონალურ დონეზე, რა თქმა უნდა, კავკასია. ჩვენ ვნახეთ ამ ზაფხულს, როგორ ისხდნენ ოვალურ კაბინეტში ტრამპთან ალიევი და ფაშინიანი და როგორ მოაწერეს სამშვიდობო ხელშეკრულებას ხელი, რომელიც ისედაც უკვე დამყარებული იყო რეალობაში, ბოლო 2 წელია მათ შორის შეთანხმება პოლიტიკურ დონეზე მიღწეულია, სამხედრო მოქმედებები არ ხორციელდება და შეთანხმების მიღმა დაიდო ასევე მნიშვნელოვანი, რომელსაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ზანგეზურის დერეფნის გეოპოლიტიკურ მნიშვნელობაზე ჩვენს წინა გადაცემებში. დაიდო ხელშეკრულება ზანგეზურის მონაკვეთის ამერიკული შრომავლობისა და რეგიონში შემოვიდა, ასე ვთქვათ, შეერთებული შტატები, როგორც ახალი არ ახალი აქამდეც იყო ის შემოსული რეგიონში და მრავალ სხვა პოლიტიკურ პროექტს ხელმძღვანელობდა, თუმცა უშუალოდ რაღაც აი სატრანზიტო მონაკვეთით შემოვიდა უფრო მძლავრი ინსტრუმენტებით კავკასიის რეგიონში. რა თქმა უნდა, ეს პროცესი მხედველობის მიღმა არ დარჩენილა არც რუსეთს, არც ირანს და არც ჩინეთს, ესე რომ ვთქვათ. თუ თქვენ კარგად მიუხედავთ იმ აჟიოტაჟისა, რომ აი როგორ მოახერხა ფაშინიანმა და ალიევმა, რომ ის ტრამპ შეხვდა და მოაწერეს თანამშრომლობას ხელი და საქართველოს აი როგორ გამოეცალა შეერთებულ შტატებს,
აი ამ ისტერიის მიუხედავად რატომღაც იგივე ადამიანება ყურადღება არ გამოახვილიას იმაზე, როდესაც დააბრუნდა ფაშინიანი სომხეთში პირველი ზარი, ვისთანაც განახორციელა, ეს იყო ვლადიმერ პუტინი, ერთგვარად ანგარიში ჩააბარასავით, ამაზე ოფიციალურად დაიწერა, რომ ამაზე ისაუბრეს, ამ ზანგეზურის ახალ ამერიკული პროექტის შესახებ. შანხაის თანამშრომლობის სამიტზეც პუტინი შეხვდა ფაშინიანს და არ შეხვდა ალიევს, ესეც რაღაცნაირად პოლიტიკური მესიჯია ერთგვარი და გაჩნდა კითხვები თუ რა თამაშს თამაშობს სომხეთი ამ შემთხვევაში, თუმცა ალიევმა კი არა, თუმცა ფაშინიანმა ღიად განაცხადა, რომ დამთავრდა სომხეთში, მით უმეტეს საერთაშორისო პოლიტიკურ ვექტორის დაფიქსირების მხრივ დამთავრდა რაღაც ომზე სწორება, პირიქით სომხეთი შეეცდება მაქსიმალური დივერსიფიკაცია მოახდინოს საერთაშორისო პოლიტიკით და სწორება გააკეთოს მშვიდობაზე, არ რომელიღათა ძალთა ბალანსის სასიკეთოდ მის პოზიციონირებაზე, არამედ ეროვნულ ინტერესებზე და ის იქნება რაღაცნაირად საერთაშორისო პოლიტიკური ბალანსის კავკასიური სივრცე, სადაც უნდა გაიაროს მნიშვნელოვანმა ტრანზიტულმა მონაკვეთებმა. მოკლედ, თქვენ წარმოვიდგინეთ, რომ აი ამ ზანგეზურის ამერიკული პროექტის ფონზე 19 აგვისტოს სომხეთს ეწვია ირანის პრეზიდენტი, მაქამდე ეწვია სომხეთს ირანის საგზაო და რეგიონალური განვითარების მინისტრი ერთგვარი და დაიწყეს საუბარი ახალ გეოპოლიტიკურ მნიშვნელობის პროექტზე, სამხრეთულ დერეფანზე და აი ამ სამხრეთულმა დერეფანმა სომხეთის გავლით უნდა გაატაროს ირანული ტვირთები, უნდა შემოვიდეს საქართველოში და შემდეგ უნდა გავრცელდეს იგი რუსეთსა და ევროპაში, ეგ ეწოდება რაღაც შავი ზღვის სამხრეთული დერეფნის პროექტები მოინათლა. მოკლედ ეს შეთანხმება ამ პროექტში დიდი მნიშვნელობა ენიჭება ჩაბახარის სპორტს, რომელზედაც ასევე ვისაუბროთ ჩვენ წინა გადაცემებში, უბრალოდ აქ ეხლა ყურადღებას გავამახვილებ იმაზე, რომ ირანის ეს მცდელობა არ არის მხოლოდ რაღაცნაირად დამოუკიდებელი ირანის ეროვნული ინტერესი, ეს არის ისევ და ისევ გლობალური სამხრეთის პროექტი, იმიტომ რომ აქ არ მხოლოდ ირანული ტვირთებზეა საუბარი, არამედ საუბარია ინდოეთისა და ჩინეთის ესე იგი სავაჭრო ინტერესებზე, იმიტომ რომ ინდოეთი ავითარებს ჩაბახარის სპორტს კონკრეტულად და ეს არის ინდოეთის რაღაცნაირად გეოპოლიტიკური ახალი დერეფანი ევროპასა და რუსეთისთვის დამაკავშირებელი. ამის გარდა ამავე აგვისტოს თვეში ახალი პროექტი დააინიცირა ერდოღანმა, ეს გულისხმობს ყარ-სინახჭევანი რკინიგზის მშენებლობას, რომელმაც ასევე უნდა გააძლიეროს ზანგეზური და პროექტის დაწყება, მოკლედ აზერბაიჯანსა და თურქეთში, ესე იგი დიდი პოლიტიკური აჟიოტაჟისა და მოწონების ფონზე გახმაურდა, რადგანაც ეს აძლიერებს ისევ და ისევ თურქულ, პანთურქულ ესე იგი გავლენას რეგიონში და მათ ეკონომიკურ ბერიკეტებს, როგორც კავკასიაში, ასევე მთელს წინ აზიაში და მოკლედ აი ამ სამხრეთული და იგივე აბრეშუმის გზის ეგრეთ წოდებული ალტერნატივად შეიძლება აღვიქვათ. მე აქამდეც გავაკეთე ეს მსგავსი შეფასება, რომ თუ ჩვენ გვერდზე გავწევთ აი ამ პოლიტიკურ დაპირისპირებას, ახალი პოლიტიკური დღესასწაულის ფორმირებას, გეოპოლიტიკურ ინტერესებს და აი წარმოვიდგინოთ, რომ რაღაცნაირად მსოფლიო მშვიდობის პერიოდი დადგა, წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისით, რაც უფრო მეტი დერეფანი გაივლის კავკასიაში, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ჩვენთვის, ქართველებისთვის და მათ შორის კავკასიის ყველა ხალხისთვის დადებითი მოვლენა, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი მსგავსი პროექტი განხორციელდება, მით უფრო მეტად მიიქცევს კავკასია დიდი პოლიტიკური და ეკონომიკური მოთამაშეების ინტერესს და უფრო მეტი ინვესტიციის განხორციელების ალბათობა. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ ნებისმიერ დერეფნის უკან დგას რაღაცნაირად სხვადასხვა გეოპოლიტიკური ინტერესები. მათ შორის ირანული, ამერიკული, რუსული, ჩინური და ერთგვარად აი ამ ორის პოლუსის დაპირისპირების სივრცეთ შეიძლება
იყოს აღქმული კავკასია დასავლეთის, ამ შემთხვევაში შეერთებული შტატების და სამხრეთული ბლოკისა. მიუხედავად ამ დაპირისპირებისა, ვარაუდი იმისა, რომ აქ შეიძლება რაღაცნაირად მნიშვნელოვნად დაიძაბოს პოლიტიკური პროცესები, ნაკლებია, რადგანაც მთელი ინტერესი, მოკლედ ამერიკული ინტერესი, იმიტომაც ჩქარობს შეერთებული შტატები, რომ უკრაინაში მშვიდობა გააფორმოს, არის გადართული წყნარი ოკეანის, არის გადართული ინდოეთის ოკეანეზე. ანუ იმ გლობალური სამხრეთის მთავარ საზღვაო ეპიცენტრზე, ინდოეთსა და ჩინეთზე. სწორედ იქ ცდილობს გამაგრდეს შეერთებული შტატები, იქ ცდილობს მოახდინოს კონსოლიდაცია თავისი ძალებისა, მათ შორის აღრმავებს ურთიერთობას ავსტრალიასთან, ფილიპინებთან და სხვა პოლიტიკურ მოკავშირეებთან და ამავდროულად ჩინეთი და ინდოეთი აქტიურად ცდილობენ გაამაგრონ თავიანთი პოზიციები და შექმნან სტრატეგიული საკვანძო ობიექტები, მაგალითად ჩინეთი ყალიბებს ხელოვნურ კუნძულებს, ქმნის იქ ფლოტებს და ასე შემდეგ. დაპირისპირების მომავალი დაპირისპირების ეპიცენტრად შეგვიძლია მთავარ, ესე იგი, გეოპოლიტიკურ სივრცეთ, ალბათ უნდა მივიჩნიოთ ინდოეთის ოკეანე და იქ შეიძლება გადაწყდეს ძალიან მნიშვნელოვანი ბედი საომავლო სოფლიოს გადანაწილებისა. ამის ფონზე, რა თქმა უნდა, კავკასიას მცირე, მაგრამ მაინც თავისი მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ფუნქციაც გააჩნია, ის რაღაც რეგიონის დონეზე ცდილობს, რომ აქტუალურობა შეინარჩუნოს. საინტერესოა ისიც, რომ აგვისტოში საკმაოდ ჩვენთვის აღშფოთების საგნად იქცა აგვისტოს თვეში, როდესაც დიდგორობა დღეს საქართველოს პრეზიდენტი ეწვია თურქეთს და იქ ერდოღანმა თურქეთის შემოსახლებაზე გააკეთა აქცენტი. შეუძლებელია შევაბოცოთ პოლიტიკური ზაფხული და ეს მომენტი საქართველოს დამიმართებაში არ ვთქვათ. რამაც რა თქმა უნდა სამართლიანი აღშფოთება გამოიწვია, იმიტომ რომ თურქეთის ეს პოზიცია ერთგვარად გვაფხიზლებს და გვაბრუნებს პოლიტიკურ რეალობაში, რომ არ არსებობენ მუდმივი სტრატეგიული პარტნიორები, არსებობს რაღაცნაირად მუდმივი ინტერესები, ეს ცნობილი ფრაზა რო გავიმეოროთ და ყველა პოლიტიკურ მოთამაშეს და მით უმეტეს ისეთ ამბიციურ მოთამაშეს როგორც თურქეთია, თავისი რაღაცნაირად პოლიტიკური ინტერესები გააჩნია და ამ ინტერესების თანხმედრაში უნდა მოვახდინოთ ჩვენთვის სასიკეთო მიზნების მიღწევა. ბევრმა თქვა, რომ თუ აი როგორ გაბედა ეს და ასე შემდეგ. მოკლედ ის, რომ იგივე ზანგეზურის მონაკვეთზე ამერიკელთა ჩართულობა, იგივე სირიაში ხელისუფლების ცვლილება მეტყველებს იმაზე, რომ რეგიონში თურქული პოზიციები ძლიერდება. თურქული პოზიციების გაძლიერების უკან დგას ძალიან ბევრი გეოპოლიტიკური თეორია, მათ შორის ისიც, რომ პან-თურქიზმი როგორც თურქული გეოპოლიტიკური ამოცანა, რომ თურქულენოვანი სამყაროს მაქსიმალური შეკავშირება მოხდეს. ეს რა თქმა უნდა უფრო ესეთი გეოპოლიტიკური თეორია, რომელსაც რეალობაში შესრულება კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, თუმცა შეიძლება აი ეს თეორია და ეს გეოპოლიტიკური პროცესები სხვა მოთამაშეების ხელშეწყობით რაღაცნაირად დიდი საჭადრაკო თამაშის ნაწილი გახდეს. ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას, რომ თუკი თურქეთის გაძლიერება იქნება ამერიკული პოლიტიკური ელიტის ინტერესი, ეს მხოლოდ იქნება გამომდინარე, რომ დააბალანსოს რეგიონში რუსული პოლიტიკური გავლენა და ხელი შეუშალოს გლობალური სამხრეთის დაკავშირებას და სამხრეთული დერეფნით უბრალოდ რუსეთ, ირან, ინდოეთის რაღაცნაირად აი ამ ეკონომიკური ღერძის ჩამოყალიბებას და აი ამ რაღაცნაირად მარშრუტს ხელი შეუშალონ თურქული პოლიტიკური ძალების გაძლიერებით. რეზიუმე რო გავაკეთოთ დღევანდელი გადაცემისა, საქართველოში სამწუხაროდ პოლიტიკური ენერგია, განსაკუთრებით ახალგაზრდული პოლიტიკური ენერგია იხარჯება შიდა პოლიტიკური დავებისთვის და მე აბსოლუტურად და პოლიტიკის ეკოს პლატფორმაც აბსოლუტურად ნიჰილისტურად არის განწყობილი იმ პოლიტიკური რიტორიკის მიმართ, რომელსაც თქვენ ისმენთ ჩვენ საინფორმაციო სივრცეებში, განსაკუთრებით მედიაში და არ მივყვებით ამ პოლიტიკურ დღისწესრიგს, რადგანაც გვინდა რომ აი ამ გეოპოლიტიკური პროცესების ანალიზით ვესაუბროთ საზოგადოებას და
ყურადღება გავამახვილოთ იმ მოვლენებზე, რაც რეალურად გადაწყვეტ ჩვენი ქვეყნისა და ბედს, არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის ბედს, არამედ რეგიონის და საერთოდ სამყაროს ბედს. ამიტომაც ეს აქცენტები, რომელსაც ჩვენ აქ ვსვავთ, მნიშვნელოვანია გავაანალიზოთ და ამ ანალიზის ფონზე მოვახდინოთ ჩვენი ეროვნული პოლიტიკური ნეტობის ფორმირება, ჩვენი ეროვნული პოლიტიკური ინტერესების ზუსტი განსაზღვრა. იმ ყადაღებული მესიჯების მიღმა, რასაც ქვია, რომ ვიღაცა პრორუსია და აი ქვეყანა იღუპება და რაღაცა, იქ შეიძლება რა თქმა უნდა ვიღაცას ესე გონია, ამის მიღმა ვითარდება ახალი სოფლიოს გადანაწილება და ჩვენ აი ამ პოლიტიკურ ენერგიას ხარჯავთ რაღაცნაირ ერთმანეთთან დაპირისპირებაში და შიდა პოლიტიკური ძალების, შიდა ძალაუფლების გადანაწილებას შევალიეთ ჩვენი რაღაცნაირად ჩვენი ენერგია და ამ ფონზე ყალიბდება ახალი სოფლიო წესრიგი და მნიშვნელოვანი საფრთხეების მათ შორის და ახალი შესაძლებლობების წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა. ჩვენი თაობა და დღეს საქართველოს საზოგადოება ახალ სოფლიო წესრიგის ფორმირებაში რაღაცნაირად გამოთიშულია, რადგანაც საერთოდ არ ამახვილებს ყურადღებას იმაზე თუ რა ხდება ჩვენი საზღვრების მიღმა და ჩვენში წარმოდგენილია სოფლიო, მხოლოდ რაღაცნაირად უკრაინა, რუსეთი, ამერიკა, იქ ფორდელაიანი რაღაცა სიტყვის, კალაცი რაღაცა სიტყვის, მერცი რაღაცა სიტყვის და დამთავრდა. მეგობრებო, დასრულდა ეპოქა, როდესაც გერმანიის კანცლერი და იტალიის პრემიერი და საფრანგეთის ფრანგი მაკრონი ან მისი წინა მორბედები ქმნიან სოფლიოს პოლიტიკურ ამინდს. სამყარო არის ბევრად უფრო დიდი, ბევრად უფრო ძლიერი და ჩვენ ან ისე უნდა გავაგრძელოთ დაბრმავება და მივიყვეთ ამ რაღაცა პროპაგანდისტულ ბურუს, ან უნდა გამოფხიზლდეთ და ჩვენ თავში დავიწყოთ კითხვის ნიშნების დასმა თუ საითკენ მიდის სოფლიო და აი ამ ახალ სოფლიო წესრიგში რა როლი უნდა შეასრულოს საქართველოს. ჩვენ თუ ეს არ გავაკეთეთ, მაშინ თამაშგარე მდგომარეობაში დარჩენა გვაუწყებს იმას, რომ რომელიმე დიდი გეოპოლიტიკური მონსტრის თამაშის ნაწილი გავხდებით ბრმად და ჩვენი ეროვნული ინტერესები შეეწირება ამას. მადლობა ყურადღებისათვის.